გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ვაჟა ბენაშვილი მერიის კულტურის სამსახურის უფროს ლევან წინწალაშვილთან ერთად ახალგაზრდული საბჭოს წევრებს შეხვდა. მათ ახალგაზრდებს საგრანტო კონკურსის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს და სამომავლო პროექტებზე ისაუბრეს. შევხვდით ახალგაზრდებს, ახალგაზრდულ საბჭოს. თემა იყო საგრანტო პროექტები, რომელიც ახალგაზრდობის სააგენტოს აქვს ამ დროს გამოცხადებული, სადაც საინიციატივო ჯგუფებმა უნდა წარადგინონ სხვადასხვა პროექტები დაფინანსებისთვის. საკმაოდ ნორმალური დაფინანსებაა საგრანტო ამ პროგრამების, 15,000 ლარი არის თითო პროგრამაში, თითო პროექტში. ახალგაზრდები საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები, თუმცა მოვუწოდებთ დანარჩენ სხვა ახალგაზრდებსაც, რომ შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა. არ არის დიდი მოთხოვნები, ხუთი ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი უკვე იღებს მონაწილეობას ამ პროექტში. ასევე მერიის კულტურის სამსახურის თანამშრომლები და ხელმძღვანელი შეხვდნენ ახალგაზრდებს ჩემთან ერთად. და შემდეგი შეხვედრა ჩაინიშნა უკვე ორ დღეში, სადაც ახალგაზრდებმა უნდა წარმოადგინონ თავისი იდეები, მოხდება რა თქმა უნდა დახმარებაც ნებისმიერი პროექტის განხორციელებისთვის, თუ კი რამე გვერდში დგომა დაჭირდებათ ახალგაზრდებს, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, როგორც ყოველთვის და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს განახორციელებს ახალგაზრდული საბჭო.